გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ მის ლაშა და დღეს დაგიბრუნდით Minecraft-ის მეორე ვიდეოში. ყველას დიდი მადლობა რომ 200 ნახვა მოვაგროვეთ და 9 ლაიქი და ვიღებთ შემდეგ ვიდეოს. ცოტა ტანსაცმელი კი შევიცვალე, აბა სულ ერთად ტანსაცმელი და დღეს უნდა გავესაუბროთ ბინის უფროს, რომ ფულს ვერ მივცემთ და დღის ბოლომდე გვაცალოს, რომ ფული ავართვათ რა, სადღაც აქ არის. დავასრულოთ ჩემი საქმიანობა აქ რაღაცას ვაკეთებთ. და როდესაც მოვიკუკებ დაგიბრუნდით. მოკლედ მეგობრებო, მოვიკუკე, ჩავრეცხე და გამოვიდეთ რა. აი აქ არის ამ ბინის უფროსი. მენეჯერო. მენეჯერო. ის მინდა რა. დღეს ვერ მოგცემთ რა 100 ლარს და შეგიძლიათ რომ შემდეგ ერთ წუთით ხო და დღის ბოლომდე მათ დით. ვიცი რაღაცა თამაში მასწავლის რა და ვიცი. კი. ნაცლით, აუ რა კეთილი ხართ. ა თქვენ რა ქვიათ? ჩავკანიანო. მე ალი ქამაშიძე. ალი ქამაშიძე. კარგი, კარგად ბრძანდებოდეთ და დღის ბოლომდე უეჭველი მოგიტანთ რა. კარგად, კარგად. კარგად, დაგიბრუნდები. აუ, ვიღაცა მირეკავს. ალო, ალო, ვინ ხართ? ალო, ერთ წუთი გვერდზე გამოდი. თქვენ ვინ ხართ ბატონო? ბატონო კი არა, ქალბატონი ხართ. სამუშაო ხო გინდათ დაგაწყიბიოთ იპა. თქვენ რანაირი ხმა რატო გაქვთ ესეთი? აქ ხართ ახლოს მინათან? ცოტა ყელი მტკივა. აგერ ხართ? კი. აა კარგი და რა სამსახური გაქვთ? თქვენ იმ პარკის ნამდვილი მფლობელი ხართ, ხო? ანუ ის დებილი ვიღაცა იყო მომატყვა და რაღაცეები მიქნათ. მადლობა თქვენზე რამაზი. მოდი ერთ წუთი, რაღაც უნდა გითხრა ყურში. წამოდი, დავათვალიეროთ. ანუ ის ნამდვილი ის არ იყო რა, უფროსი იქაურობის. ხო, მე ვიყავი კაცო. მეგობრებო, პოლიციამ დასაჯა, ვინც არ იცით ახლა. ცოტა არ შევიმჩნიოთ კაცის ხმა მაქვს, იმიტომ რომ ყელი მტკივა. ხო, კაი. მე ვხვდი უკვე კაცის ხმა რო გვაქვს. მაგ რაჩქარად არ მიხარ. მე ასეთი სწრაფი ადამიანი ვარ რა, თქვენ ალბათ ცოტა ქალბატონი ხართ და რა ვიცი რა, არ გეკანდებათ ციბილი სწრაფი. რად მიდიხარ? კუთხე და რომ მანქანამ არ გამოიას, არ გაგაბეროთ. ქორ არის კაცო ეს? ცოტა რაღაცა ესე ეს ხო ჯუმბერას და იმისიანი ხო არ არის ეს? როგორ? ჯუმბერა აგერ არის აქ. კაცო, ჩემი რაღაც არის რა. შენ რა შენ ქამაშიძე ხარ? კაცო, შორეული. აუ ხო, შენ ხო აფერისტი შენც ხო არ ხარ ისა. რა? წამოდი ეს მოტეხე უკვე აღარ იყიდე. აქ მომუშავეს ეძებდნენ რა მეგობრებო. აი აქ მინდა რომ დავიწყო რა მუშაობა. აქ ხალხი რო შემოვლენ, აქ შემოუშვა და ფული ავართვა რა. აქ ფული უნდა შეინახო, წამოდი კაცო, წამოდი. დათვალიერებული მაქვს აქ. აქ არის ხალხი რომ შემოვლენ, აი. ეს რა ჩემი საქმეა? მე მარტო ის უნდა ვქნა. აქ აუზია თუ რამე ეს ზღვა, წამოდი. ეს ზემოდან რო ჩემოსია. წამოდი, წამოდი. აქ დაждები? ჩამოსვალი. კი ბატონო, ვიცი ეს. რა გინდა, აბა? ხო და მუშაობა მინდა ხო და 20 რკინას არ უნდა გინახო. 20 არა, 100 მეთქი. აი აგერ კიდე სხვადასხვა თამაშებია. მოდი კარგი, მოკლედ. არ არის? 100 ლარს მომცემ დღის ღამეს, ბოლოს მომცემთ 100 ლარს? კი. მართლა. კი. წამოდი ახლა დავჯდები იქ და ვიღაცა შემოვა გავაცილებ დავათვალიერებიებ ვათამაშებ. კარგი. ხო. მოდი ერთ წუთ მოდი. კარგი, კარგად, კარგად, კარგად. კარგად, მოდი ხალი ჩამოგართო. კარგად, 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 კარგად ბრძანდებოდეთ. სად არის კარგად, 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 კარგად. ეს ვინ არის? ჯერჯერობით კლიენტი არ შემოდის და რა ვიცი რა. აქ რაღაც შვილებო, აუ შვილები და ბატონ, როგორ ბრძანდებით? მოდი ხელი ჩამომართო. გამარჯობათ. კაი ხო, არ გვინდა ხელი ჩემ. რა გნებათ? აქ თქვენ მარტო მოხვედით? ამხელა კაცს. აქ რა შეიძლება? აქ არის გასართობი ადგილი, სადაც ყველაფერი, აი ამ ცხოვრებაში ყველაფერი, ყველაფერი. თუ რამე დამშვიდით რა თქვენ. აი ხო. კაი, გააჩერეთ თავი ბატონო. ხო, აქ ბავშვები და გავიწყდათ. ხო რა. აი ხო. აქ სამუშაო მინდა. მილა პირი ბიჭო, სამუშაო მინდა. აი რა სამუშაო გინდა? აი მოდი ამას მე არ მაგვარი. რაღაცა თამაში გინდა? თამაში გინდა? მოდი აქ, სატოტო შემოხვედი აქ, ვინ გითხრა? გადი, ფული სანამ არ გადახდი არ შემოშვი. მოდი არ მაქვს ფული კაცო. გადი აქედან. ერთი წუთით მეგობრებო ერთ დავჯდები და ისე მომეცით ფული მომეცით. მოკლედ რა რამდენ სათამაშოზე გინდათ რომ გაერთოთ? 1 20 რკინაა. 1 20? ხო. აი მოდით აქ მოდით. აქ მე შემოვალ. აქ არა ჯერა თქვენ არ შეგიძლიათ რომ შემოხვიდეთ. აი ერთი წუთით, ერთი წუთით, ერთი წუთით. ერთი წუთით. ხო, რა გინდათ? ხო. რამდენი კატავი გინდათ თქვენ? რა ღირს თითო? 1 20 და თუ გინდათ ხუთი აიღეთ და 100 ცალი მომეცით რა. კარგით. მოხდა იცი. აი ესე გაძლევ. მომეცით. მოგეცი. ბატონო, მომეცით. რა მომეცით, არაფერი არ მოგიცემიათ. მოგეცით. აი 64-ია. აჰა, კაცო. იცოდი კაცო, დამეცი. თქვენ დაგრჩათ 6 36. აჰა. ცოტა მეტი მოგეცი, ცოტა მოგეცი. კაი ხო დაგიბრუნებთ, მომეცით, რა თქვენ ანგარიში არ იცით. მომეც! რა კიდე? აუ შენ აიღე უკან. იცოდი კაცო. აჰა, მოგეცი. კარგი, მადლობა. ეს ცოტა გაფრენილი აქვს ამ კაცს. 36. აი ერთი ლარი გაჩუქე კაცო ის კიბში. კარგი. აუ ერთი რა. აჰა, 22 ორი ლარით მეტი დავიტოვე. ერთი წუთით, რამდენი იმაზე ხუთზე, გადით აქედან. უნდა მიკატაო. გადი, ჩაგარტყავ თავში რამეს. მოდი. აა ერთ კარგი ხო, კარგით, ერთი წუთით მეგობრებო დაგიბრუნდები. ახლა მოგცემთ რა ამ ბილეთებს რა. ხუთი ცალი გნებავთ, ხო? გნებავთ რა. მე ფული გადაიხადე. მე რა არის კაცო ფული? ბილეთები. წამოდით. აქედან შემოდით, აქედან გასასვლელი, აქედან შემოსასვლელი. რას ჩაებით ბატონო? ნამდვილი ბილეთი არ მართლა არ გატყუეთ. აქედან გადით, აქედან შემოდით. ერთ წუთი ფული შევინახო, რა არის კაცო? რა არის? აქ რა შევიდეთ? რა თამაშები აბა? სად? წამოდით, თქვენ აი როგორი თამაშები გინდათ? მოდი აქედან ჩამოგასრიალეთ. სად ხარ? სად შედიხარ ბატონო? ეს არ შეიძლება აქ რო შედიხარ. სად წამოდიხარ? წამოდი აქედან ჩამოსრიალეთ, აი აქედან. აქედან ეს ცოტა არ მუშაობს, ეს კარგად. კაცო მე რა შევი? აქედან აქ ცოტა არ მუშაობს კარგად, აქედან წამოდით. ის არა გაქვთ. არა, მოდი ჯერ აქედან მოვიდეთ. სად ხართ კაცო მე? ეს ასე აქ შემოდით, აქ ამოდით. ჰა შევდი? აქ ამოდით. ბატონო. მე ძიდება კაცო სადაა მე არ აუ ბატონო რა, რა შვებით რა. აქ რა მოდით. მოდივარ კაცო. თქვენ მიყურეთ ვაფშე რას აკეთებთ რაში? ამოფრინდა. აუ, მათ ჩავაგდებ ახლა უკან. ერთ წუთი დამალეთ და დასაჯდომს მოგცემთ და ჩაგასრიალებთ. ხო, აგერ 6 მაქვს და დაგაჟენთ და გაგიშვებთ. მე დაჯექით ამაზე. დიდი ხანი დააჭირეთ თქვენი ხელი. აგერ ბატონო, აუ ეს ვინა? აქა? ბილეთი მაიტა და ისე დაჯექით. აუ კაცო. აუ, სად გაქრა ამან? ერთ წუთი კაცო. ერთ წუთი გაქრა. ხო, ერთ წუთი ავიღე თქვენი ბილეთი, დაბრძანდით, დაბრძანდით. შენ დაბრძანდით, დიდი ხანი დააჭირეთ. ხო, იჯექით ახლა. 3, წინ უყურეთ რომ კარგად იკატაოთ. 3 2 1 წადით. თავში ჩაგარტყეთ. ერთ წუთი კაცო. ვიდით რა? აჰა, წადით, ბატონო, მშვენიერი მგზავრობა. რა ნელიო? დაიკიდეთ. ისე მაგ მოვალ. თავი მივარტყი კედელს. რა ვქნა? ერთი როგორი ახ უნდა განახოთ მეგობრებო. აი მე ეს რა არის? ეს რა ჯართობა. იყავი მან სადაც ხარ, არა იყო ეგ. აუ ეს რაღაცა ბანძო ბანკია, დაიკიდეთ. მე რატო ვერ შემ არა თუ შენ ხარ. მოდი აი ერთ წუთი იყავი მანდ ეხლა. აგერ აუ ერთი წუთით. როგორ გადმოვიდე სად რა არის ეს რა უბედურებაა რა. სად ხარ? მოვალა. აუ რატო შემოხვედი აუ ეს ვინაა რა ბიჭო ამას გავაგდებ ეხლა ტყავაში და აა ე ვინაა რატო გამოხვედით? სადა კაცო? აუ ეს როგორ გამოვიყვა? წამომყევი ახალი მას განახებ სრულიად. მოდი. აქ არა, აქ არა. აქ წამოდი, აქ. ეს რა არის ბიჭო? აა ეს არის უმაგრესი თამაში. მოდი აქა. ერთი წუთი ბილეთი მაიტა შენ მადამდე სანამ მე რაღაცას მოვაგვარებ ერთი წუთით მეგობრებო, მეგობრებო. მიდი მომეცით მე ესენი მოვამზადე რა. კარგით, ჰა, მოგეცი. კარგი. და დაბრძანდით თქვენ. აი მე კიდე გამ გავუშვი. წადით. წავიდა, წავიდა. სად გაძვლა ტიპი? აქ როგორ გაძვე? რა ვიცი, მე ძმა პროფესიონალი ვარ. აა მეც გამომძრები რა პროფესიონალი ხარ ყველა შეუძლია. კარგი. სად არის სად ეს? მივედი? იყავი სადაც მიხვედი. იგივე ადგილა? მაგე სამიდის კაცო. ე უკან რატო წამოი? გამიფუჭა ეგ. წამოდაიკიდე. როგორ იყო? აუ, ჩემ სახლის რუკა. კარგი, ჩამოდი, აუ ეს ვინაა? ტაკე ცხვირ ბუქში. სად ჩემ? ჩამოდი, გამოდი მალე გატაკე რაც ხარ. წამოე აქა. მოდი მესმე მგონი ნერვების მიშლის და რამე თუ არაფერი შენ. ეცეთ. მოიაგერე, პარკური გიარე მოიაგ. ფუ ჩავარდი. არ ჩამოვარდე. პარკური. არ ჩამოვარდე. ნაირი პარკური არ წამოდი, ასე აქედან შემოსულიყავ. აი ეს უნდა გაიარო რა, ეს აქ უნდა გეარო, გაიარო აქა. აქა? ხო. ძალიან რთულია. ეს უფასოა ეს. ფუ ვინა ხარ, წამოდი. შენ ვაფშე ერთზე ვერ გიარე და წამოდი, წამოდი. ხა. წამოდი რო გეუბნები. აქ დაიკარქები შენ. სადა? ფუ შენი გამიღე კარი და არ შემოხვიდი აქ. მე მოდი აქ. რატო? იქ ლაბირინთია და იქ დაიკარქები. აკლეთ. აუ შვიდი სრები არ გვაქვს. რა თუნდა შენ მიზანი ისედაც არ გაქვს ამას ვერ გაკეთებ. ხო რა. წამოდი ეს გავიოროთ. შედი ამაში. ფული მოიცე, ბილეთი მომეცი და აუ რამდენი ბილეთი უნდა მოგცე? მომეცი ბილეთი. მოგე. მოგე. ხო მოგე. ხო. ხო მოგე. მიდი შედი. შევიდე აქ? ხო, შედი. რომ დავიწყე? და მიდი შედი და გამოდი როგორ ახლა მაქეთ. ტანდა გაიარე. არ ქნა, ნუ ტეხავ კარს. აბა რა ტანდა ეს სადმე იპოვე გზა გასასვლელი. შედი. ფუ შემოვედი. აუ, შენ მანდ და წადი, ესა წავედი. აა თუ აქ გზა არც არის. ეს სადაა? აი კარგი. ფუ შენი ჩასავარდნია. წყალია, წყალი. აუ, აჯა აქ ჩემი კაი გავდივარ. ფინტ. აუ, ეს რა არის მეგობრებო, აქ როგორ გავიდე? აა რაცხა გივდივარ? ავადი, აქ არის სადღაც გასასვლელი. აქ არის სადღაც გასასვლელი. სადა? აა რა არის ეს? რა დავიკარგეთ, დავიკარგეთ. კაცო რა ვფიქრობ? სად ვართ? მოდი აგ გასწრაფო. არა, არა, რას რო გავწრე? მოდი ცალ-ცალკე დავიკარგეთ. არა, მერე დავიკარგებით, მომყევით. ცალ-ცალკე მოდი. ჩუ სად წავიდა ეს? წადი ახლა მე ვიპოვი გასასვლელს. სად ჯანდაბაშია გასასვლელი? ბატონო დავიკარგეთ რა სიცილის ხასიათი ხარ? აუ რა, სად ვართ? ეს მაინც ასე ვერაფერს ვერ დავინახე. არა, კედლებია ჩაფულული. აუ მე კი აუ რატო ჩამოვედი ეს გამომეშვა? მოდი ჩემთან, მოდი ჩემთან. რაღაცა იპოვა მეგობრებო, ეს როგორ იღბი, აუ სად არის უკვე? მეც ახლოს ვიყავ მეგობრებო. აქ როგორ შემოვიდე? მოდი. ცოტა ასე იღბლიანი ვარ. ურა, ვიპოვეთ გასასვლელი. ჩვენ მე ეს მოვიგე შენ რა მოიგე? კარგი ხო წამოდი, წამოდი. სო, მოგეწურა ბილეთები. წადი იქ. წადი, წადი გარეთ. წავა, კარგი. კარგი, აქ მე და დროზე გადი გარეთ აქ არ შემოხვიდე. საიდუმლოა. მოდი გავიდე რამე არ არის. აა სადაა? მოდი ამაში ვინახავ აქ რაღაცეები. რა ესენი არა. ამიებს შევინახავ. ვიდეს მეგობრებო. ერთი წუთი ვიჯო, დაცვაც ვარ მე ახლა, უნდა დავცვა ქაურობები. ე, შენ ვინ ხარ? ვინ არის ჩვენს ტერიტორიაზე? გადი აქედან. შენ ხარ ისე, გადი აქედან. აქედან გადი დრო. გადი აქ. გადი აქედან. გადი აქედან. გადი დროს. სად გარბიხარ შენ ნაგლო შენ? სად ამტვრევ? ფული მოიტა კიდე. ფული მოიტა რომ დამტრი. სად მე ერთად ვერ წახვალ? სად უნდა გაიქცე? ფუ ჩავარდი! უნდა გამოვეკიდო მეგობრებო, უნდა გამოვეკიდო. დროს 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 ვერ დამეწევი. დროს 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 აუ სად გასულა უკვე? აუ ბიჭო დამაჯავრა და ხტუნვით მიდის. სად გამასწრო ბიჭო მე ჩემპიონი ვიყავი სირბილში შენ ნაგლო შენ. აი შენი სად გარბოდი? კიდე მიბის ბიჭო ეს ვინაა? ე ბიჭო! ეი! დროზე პოლიციაში წამოდი. დროზე პოლიციაში წამოდი. შედი აქ ნუ, შედი. შედი, უკან მიტრიალდი შედი აქ. აი ეს არის შენი პარაკი. ვინ ხარ? აი იყავი მანდ ახლა, გაიგე? რომ აი ეს ფული მომპარე და რაღაც ახლა ვეთქვი, შენ 10 წელს მოგეშია. აქ დალპები და იცოდე, გაიგე? ახლა ეგ დე მანდ. აი იძინე მაქვს, ზუსტად შენი საწოლი იქნება. ხელი მოიცის? რას მიყევ? არ გამოანგრევ ამ კაცს, ვერ. მე გამოანგრევ. თუ შედე. მეგობრებო, ამით გემშვიდობებით, აბა ჰე და აბა ჰო.